Midi gayık et. Zati gayık et midi. Midi gayık et midi. Zati bakula. Zati gayık et bicho. Zati bicho 20 ne badara. Midi. Ha. Midi. Madi yaka. Mat. Ha. Medet. Medet biç. İrbine. Bravo. Hey Robicho. Zati irbine, bicho, zati. Zati gaiketi, zati şe katamu şeni. Zati gaiketi, badara pehi gaşale bicho. Midi. Midi. Agarin gatsevi. İnari ya bicho. Ha? İnari ya bicho magari gatsevi. Ha midi. İrbine et bu bici. Midi. İrbine. Lagina. Balo. Midi balo. Midi. Midi. Raşo bi bicho mada şeni ha? Şeka tamo. Raşo bi mada. Ha? Şe mamla gintza şena. Moge salme bit, huelas. Dres minda, orio de sitkuit. İm adamiyan eps utkhra. Ვინც ამბობს და ხშირია ძალიან ხშირია შემთხვევა და ეს ფაქტები ხშირია არა მარტო საუბარით ფაქტითაც ხშირია რომ საწველი აპარატი აზიანებს ცურს აი მეც რო პირველად ყიდულოდი საწველ აპარატს მაშინაც მითხრეს რომ აი საწველი აპარატი რადგინა და ცურს გიზიანებს და აი და ჰუი და რა თქმა უნდა მე ყოველთვის ვაკვირდები რაჯობია რა არის უკეთესი და ზოგადად საწველი აპარატი თუ მისი გამოყენება სწორად არ იცი რა თქმა უნდა დაგიზიანებს ცურს ეგრე ხელითაც თუ არ გამოწველეთ კარგად ან ჩხილები თუ გაქვს ან არის ხოლმე რომ წველის დროს ზოგი ამას ხმარობს ხვდებით აი ესე ჩაბრუნებული და ამ ჩხილს სურტყავს ზეთ ესეც კი დაგიზიანებს აგერ ხედავთ ლომებს გამოყვანილს გამომყავს ხოლმე გარეთ ჩემთან თოვლია ისევ და საწველი აპარატი ზოგადად ზამთარში რა თქმა უნდა აზიანებს ცურს თუმცა რატომ აზიანებს იმიტომ აზიანებს ცურს რომ თვითონ საწველი აპარატის თითები არის რეზინი სილიკონი და ეს არის ცივი პირველი რასაც გასწავლით მეგობრებო აგერ ახლა აი ჩემთან ხედავ ამას წველით ახლა გამოყვანილი ვიყავ ჩამოწველილები რა ვიცი ჩემი სულელი აჰა აგერ ვიყავ ჩამოწველილი ვერაფერს და დაზიანებას სადმე ვერ ნახავთ რამეს აქ არ ვიახ რანაირად გამოჩდება აქაც ასი აი ამასთანაც ამასაც წველი აგერა
Aha. Ay, ager იწველება ესეც. მოწველილებია. დაზიანებას ვერ ნახავ, თუმცა რას ვაკეთებ მე? ყოველ დილას აღამოს, როდესაც წველი და მე გაჩვენებთ იქაც მივალ, საწველი აპარატის თითებს, თვითონ საწველი აპარატის თითებს. ერთი ასადუღებელი მაქვს რითიც აი ავტომატურად რო ადუღდება და მე გამოიწება ხოლმე თავისით. ლიტრა 800-იანი დაახლოებით. ლიტრა ნახევარ წყალს ჩავასხავ. ადუღებამდე მივიყვან თუ არა, რომ აი სანამ უნდა ადუღდეს გამორთავ, მანამდე დაბანილი მაქვს ეს ყველაფერი, ცხოველები. ცურზე ცივს არა იმას ვიზავ რა ბიჭო. რა იყო? ცურზე ცივს რომ იმ თითებს რომ წამოაცვავ ცურზე ხომ? ეს თითები არის ცივი მაინც და დააზიანებს ცურს. ამიტომ იმას ვაცხელებ, გაცხელებული არის, გამთბარია და რა თქმა უნდა ის სილიკონი და რაო ჩემი სულელე. ის სიტყვაზე ცურის თავები რაც არის იმ თითები ისინი არის უკვე გაცხელებული, რაო. მოდი ჩემთან, მოდი. ჰა. მოდი ჩემი სულელე კაცი, მოდი ჩემთან ჩემი სულელე კაცი. და ამ შემთხვევაში უკვე თბილია ყოველ ძროხის მოწველაზე. ვაყოფინებ თავს ამ ცურის თითეულ თავს ამ იმაში. ახლა მივალ და გავაგზელებ ვიდეოს. აი მე ამებს იქით შევიყვან რომ აქ რამე არ დააზიანოს და გავაგზელებ ვიდეოს და გაჩვენებთ. აი აქ ეს არის ის ჩაიდანი რომელსაც ხომარობ. ახლა კიდე ცოტა თბილი არის დარჩენილი. ბოლი შეიძლება და დაინახო. ბოლი ასდის. ამას რომ ბოლომდე არ გავავსებ, ეს არის ლიტრა 700-იანი თუ 800-იანი, მე მგონი 2 ლიტრიანი არ არის. ახლა ნამუშევარია უკვე გავასუფთავო. აგერ საწველი აპარატის თითები. ანუ ამას რო ავადუღებ, ამას ხმარობ ამისთვის. ეს რო არ ავადუღებ, გაცხელებული როდესაც არის, შემდეგ ამას ჩავყოფ, სადამდე ჩაიყოფა, ეს დაახლოებით აი ეს იაქამდე არის ხოლმე რომ ჩავყოფ, აი ეს იაქამდე რომ ჩაყოს, აი ეს იაქამდე რომ ჩამიყოს. ვებით და აი ეს რეზინი არის ცივი მაინც თავისებურად, ცივი არის ზამთარში და აი ეს რეზინი რომ ცოტა დარბილდეს თუ რავი რა მოუვა და ამ შემთხვევაში მე ზოგადად დავაკვირდი, როცა ეს არ ვიხმარე, ხომ? ცხელი წყალი არ ვიხმარე, მასე შემთხვევაში შევატყმე რომ დაუწითლდა და მეორე მომენტი აუცილებლად ცური, ანუ იქ ამ მოჭერის დროს ის უწითლდება და დაუზიანებს რაღაცას. ამიტომ გირჩევთ რომ გააცხელოთ ესეთი ჩაიდანი. ნებისმიერ რა მნიშვნელობა ჩაიდანი ქონდეთ, რომელსაც გააცხელებთ და ადუღებამდე არ მიიყვანთ და ყოველი ძროხის მოწველაზე, ანუ მე ახლა ორ ძროხას წველი და ერთი გაცხელება სავსებით მყოფნი და სამს, იმიტომ რომ პირველი არის. თუმცა პირველიდან მეორეზე რომ გადავდივარ, მაინც ჩავაყოფინებ თავს, რომ იყოს ცხელი. რბილი და ამ შემთხვევაში ცური არ დაზიანდება და მეორე კიდევ რაც უნდა გააკეთოთ რომ ცური არ დაგიზიანდეთ არის ის რომ როდესაც მორჩებით უკვე და მანამდე ხო არის ასე ჩაწეული თავი და რომ მორჩებით ამას ამოწევთ ზემოთ წვლის დროს ახლა ვისაც ეს საწველი აპარატი ნუ საწველი აპარატი ვისაც გაქვთ რო დაკეტავთ რომ უკვე აღარ იწველება და მორჩა ეგრევე არ შეიძლება ჩამოხსნა სიტყვაზე ცურისთან ეს თითები, იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში, როდესაც შეყოფილი არის ამაში თავი, ის ხო უჭერს და სისხლი არ მოძრაობს ისე კარგად იქით მხარეს უკვე ცურის თავში. ამიტომ ერთი რამოდენიმე წამი ჭირდება რომ რაღაცა ჰაერმა გაიაროს იმ მოკუშვამ რომ აპარატს რომ მოხსნით ეგრევე არ ჩამოაძროთ. აი რაღაცა დრო მაგალითად ამ ჰოლშტაინს ჭირდება ერთი 20 წამი, 15 წამი. იმ შვიდს ჭირდება ერთი 7-8 წამი და ეგრევე ხდის, იმას სხვანაირი ცური აქვს, მეორე სხვანაირი. ანუ
აპარატ რო გამორთავთ, ეგრევე არ უნდა ეს დაცო და აპა დავაი დროზე მოხსნათ. იმიტომ რომ ვინც ხმარობთ, მიხვდებით, აპარატს იმაშვება. ხო ხდები იმ ცურის თითებს, აქ რაც არის შიგნით შეყოფილი, აი ხوارი შიგნით შეყოფილი. ეს რო უჭერს იქ შიგნით თავისებურად ჰაერი რაღაცა მოგუდულივით აქვს რა ის თავი თითი იმის რა ჯიქანის ცურის რა ქვია იმ დალოცული გამოშვერილი რო არის და ეგრევე მეორე უკვე ეს აზიანებს ერთი რომ ეს ცივი და ხმელია ის აზიანებს და მეორე ეგრევე ჩამოხსნა აზიანებს ამ შემთხვევაში არ გააკეთოთ ესეთი რაღაც და დაელოდეთ რამოდენიმე წამი იმედი მაქვს სწორად ავხსენეთ და სწორად გადმოგეცით დაელოდეთ რამოდენიმე წამი და მერე მოხსენით, ანუ მე ვხმარობ ცხელ წყალს, ჩავაწვავ შიგნით სათითაოდ, ახლა ამას აი ესე ხუარი და ძგავ, აი ესე ჩავაწვავ ერთი, მეორე, ჩავა იმას ვიზავ რა, იმას ადუღებული, ბოლომდე ადუღებული რო არის, თუ გინდა ადუღე, თუმცა აი ცოტა რო რჩება ხოლმე ადუღებას ისეთ მომენტში, აი სადღაც 70, 80, 85 ესია ხოლმე, რა უკვე შიშხინებს კარგად. გავაცხელებ, შემდეგ რომ მორჩება მოწველას, რა თქმა უნდა, ამას რო ცურ წამოვაცვავ, წყლით სათითაო, ჯერ ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, პირველი ცივი რო არის, მერე ისე მეორე კლუბზე წამოვალ. და ეგ არის. ერთ როხას რომ მორჩები, თან მერე ამას ფერთხავ, აი ესე რომ დავიკავებ, წყალი რო რამე შიგნით არ იყოს, ამას ჩამოუფერთხავ, აი ესე დავფერთხავ სულ ყველას და ეგრევე. ერთ როხას მოწველი, მეორე როხაზე გადავალ ისე ჩავაწვავ ძეთ, ახლა ცოტა თუ არ იწვალე ისე, მაშინ მართლა გააფუჭებს, თორე ეს აწველი აპარატის ბრალი არ არის, ეს არის ცივი. გამიგე, თავისებურად მაინც ცივია. ახლა ზაფხულში სხვა ტემპერატურაა, ზამთარში სხვა, და ამიტომ ცივია. და დააზიანებთ ცურს. და მეორე ეგრევე გათიშვის დროს ეგრევე არ ხსნი აპარატს ძროხის ჯიქნიდან, არ ხსნი. ველოდები რამოდენიმე წამი, მაგალითად თქვა კიდევ ვამბობ, ჰოსტელის უნდა 20-30 წამი, შვიდს ჩემსას ჭირდება 7-10 წამი, მეტი არ უნდა. მალე ძრება იმას ზე, რომ იმ იქიდან რომ უკვე წნევა ჰაერი აღარ შედის ამაში და კეტავ ჰაერს, უკვე ეს იწყებს ისეთ მდგომარეობას, რომ ნელ-ნელა თავისით ჩამოძრს, ანუ ძალის გარეშე რომ ჩამოძრს. მეორეც ახლა კიდევ მოდი ახლა გარეთ გავიდეთ, აღარ უნდა. მეორეც ახლა კიდევ დავამატებ. რა იყოთ? მეორეც კიდევ აი მაგალითად არის ისე რომ როუშილდა. არის ისე რომ აი სიტყვაზე ის იმას თქვენი. რა იყოთ ბიჭო თქვენე? ჰა? რა იყო? აი თქვათ არის ისეთი მომენტი რომ აი სიტყვაზე დაზიანებულია ცურის თავები. მაგ შემთხვევაში ცოტა რთული არის მოწველა, როდესაც დაზიანებული აქვს თავი და რა უნდა წაუსვა ზეთ. ამაზე შემდეგ სხვა ვიდეოსაც შემიძლია ჩავწერო, თუმცა აქაც შეიძლება ამასთან საუბარი. ჰა, მოდი ჩემთან. მოდი ჩემი სულელი. ანუ ძალიან კარგი არის ღორის მუცლის ქონის გამოყენება ცურის თითებზე, როცა დაზიანებული აქვს ცური და ასევე ძალიან კარგი არის კურდღლის ქონი. სხვა მეტი ახლა არ იქა მაზე ახლა მაგ შემთხვევაში კარგია, რა თქმა უნდა, ტეტრაციკლინის მალამო, თუმცა ანტიბიოტიკი არის და თუ სიტყვაზე მწველი და რაღაცა მაინც თავისებურად ანტიბიოტიკია. ჩემ შემთხვევაში სიტყვაზე ახლა ყველაფერი ხომ უნდა მწოდნოდა, რა იყო შემამაც აღლო გაჩერდი და ყველა გამოცდა ხო უნდა გამევლო, ანუ იმ მდგომარეობამდეც მივიყვანე, რომ აი უკვე უნდა ტკენოდათ ცურის თავები და როგორ უმკურნალე. მაქვს კურდღლის ქონი და მაქვს ღორის მუცლის ქონი. ორივენი არის ძალიან კარგი და მაგ შემთხვევაში შეგიძლია გამოიყენოთ, არანაირი წამალი ან მაზი არ გჭირდებათ და იმედი მაქვს გამოგადგებათ. მე ჩემი პრაქტიკით გეუბნებით ამას მეგობრებო, რამე იმით კი არა რაღაცით. ანუ აი მე რაცაც დავაკვირდი და ვნახე. ეს არის ჩემი გამოცდილება. კარგი, დაგემშვიდობებით, ეს არის რაც მინდა და მე თქვა. ახლა გამოვიყვანე, შევიყვან შიგნით არ შეცივდეთ, გამომყავს ხოლმე. უბრალოდ დიდი თოვლი იყო და ერთი რამოდენიმე დღე არ გამოვიყვანე, ცოტა დამჯდარი იყო, რომ არ გამიცივდეს. ერთი
რომ მოთოვა ერთი პატარა ერთი ორჯერ გამომიყვანე და მე რა ფსია მე რა აღარ გამომიყვანე ერთი 5 4 დღე არ გამომიყვანია და ახლა დაჯდა ისევე თავლე დაგინდა ბიჭო რა იყო ჰა არის ჯერ ჩემთან ისევ თავლე თუმცა დიდი აღარ კარგი დაგემშვიდობებით იმედი მაქვს მოგეწონებათ ვიდეო და იმედი მაქვს თქვენთვის საინტერესო იქნება. Argit, დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა.